PMG მოგზაურობის, ლაშქრობის და განსაკუთრებით საქართველოს ტერიტორიაზე დასვენების მოყვარულებისა და მსურველებისათვის საქმიანდელი შემდეგი თემა აუცილებლად განსაკუთრებით საინტერესო უნდა იყოს. თუ პანკისის ხეობაში ლაშქრობის დაგეგმვა გსურთ, სოციალურ ქსელში უკვე იძებნება გვერდი პანკისი კემპინგი, რომელიც ბუნების მოყვარულებს ხეობაში სხვადასხვა აქტივობას თავაზობს. სანამ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ მის შესახებ კიდევ უფრო დეტალურად, მოდით ნინი ლონგურაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი ნახოთ. თავგადასავალი იწყება აქ. ხეობაში, მთებით გარშემორტყმულ გარემოში, კარგი ხალხით და კარგი დასვენებით. ეს პანკისის ხეობა, კახეთში, რომელსაც თუშეთი ესაზღვრება. ალბათ რთული წარმოსადგენი არ უნდა იყოს რა სილამაზეზე გიყვებით. აქ დაბანაკებად შეგვიძლია. ცოტა ხნით შევჩერდეთ და პანკისი კემპინგი გავიცნოთ. ცხენით გასეირნება თუ ველოსიპედით, ექსკურსია თუ ლაშქრობა. არჩევანი თქვენზეა. მთავარია პანკისი კემპინგის ტური სრულად აითვისოთ. უკაცრიელ გარემოში ხამის გათევის იდეა მანო ქავთარაძეს ეკუთვნის. ახალგაზრდა მეწარმემ ხეობა ქისტ მეგობართან ერთად გააცოცხლა და ტურისტულ ადგილადაც აქცია. ამბობს, რომ ამ ადგილს დიდი პოტენციალი აქვს. პირველად როდესაც ჩავედი პანკისში, ჩემს მეგობრებთან ერთად უყავი სალაშქრად, ვნახე რომ არაფერი არ არის ჯერჯერობით ამ ხეობაში გაკეთებული, საიმისოდ რომ სხვა მოლაშქრები ჩამოვიდნენ და ნახონ პანკისის მთები. სწორედ ეს გახდა მიზეზი, რადგან პანკისის ხეობაში არის უდიდესი პოტენციალი, ვიფიქრე რომ გამეკეთებინა რაიმე ისეთი ადგილი, სადაც ფასებიც იქნებოდა მისაღები, მოსახერხებელი იქნებოდა, რომ ჩამოსულიყან მოლაშქრეები და გაეცნოთ ხეობა. ამ საქმესთვის ხელის მოკიდების ეშინოდა ხეობაზე ყველაფერი უარყოფითი ისოდა, მაგრამ სურვილმა, რომელიც მანოს ჰქონდა, შიში დასწრია და ქისტი და ქართველი ახალგაზრდების დამეგობრება კემპინგით გადაწყვეტა. რატომღაც არსებობს ისეთი სტერეოტიპი საქართველოში, რომ პანკისი არის საშიში ადგილი. შესაბამისად ფიქრობდით, რომ გაგვიჭირდებოდა მოზიდვა ქართველი მოლაშქრეების, ქართველი მოგზაურების, ამიტომ თავარი მესიჯი შევორჩიო ზუსტად ის, რომ პანკისი არ არის საშიში. და სწორედ ამიტომ მათთვის მინდოდა დავამტკიცებინა, რომ ნამდვილად არაფერი არ არის საშიში. სირთულების გადალახვით და მომავლის პერსპექტივით, დღეს პანკისი კემპინგს არსებული ინვენტარით ერთდროულად 45 ადამიანის მასპინძლობა შეუძლია. ტერიტორიაზე საკუთარი კარვით განთავსებაც შესაძლებელია და ნატურალური პროდუქტით, ქართული და ქისტური ტრადიციული კერძების დაგემონებაც. ეს პანკისია, სადაც ახალგაზრდა ქართული გოგოს ხელი ურევია. ხო და ეს ახალგაზრდა ქართული გოგო უნდა გაგაცნოთ, სადაც მისი ყველაფერი ურევია, მანო ქავთარაძე, რომელიც ბანკისის ხეობაში მოგზაურობას გვთავაზობს, ბიზნესის დაწყების მიზანი ერთი იყო შიშის გაქრობა, რომელიც თავის დროზე ბანკისის ხეობის ირგვლივ არსებობდა და იქაურობას ტურისტულ ადგილად გადააქცევდა და სწორედ მანომ და პანკისი კემპინგმა შეუწყო ამას ყველაფერს ხელი. პანკისი კემპინგის დამფუძნებელი მართველი პარტნიორი მანო ქავთარაძე არის საქმეენდილის თუმანი. მოგესალმებით. მოგესალმებით. მოახერხე ხო? მაინც რომ გამოვიდა. მე მაინტერესებს ყველაზე მეტად მაინც პანკისი რის გამო ქონდა თავიდანვე მანო არჩეული, ანუ რაიმე სხვა მიზეზი იყო თუ ის რაც მე პროლოგში გამოვიყენე, შენ წარდგენის ამ გულისხმობ რო გამქრალიყო ის ფობიები, გამქრალიყო შიშები, ნებისმიერი რაც კი პანკისთან დაკავშირებით არსებობდა. ზოგადად ხშირად დავდივარ საქართველოს თავში, თითქმის ყველგან ვარ საქართველოს კუთხეებში ნამყოფი და აღმოჩნდა ისე, რომ პანკისში არ ვიყავი არცერთხელ ჩასული, ალბათ მე სწორედ ამ სტერეოტიპის გამო. როდესაც პირველად ჩავედი, ნახე სიტუაცია, აღმოჩნდა, რომ მართლა ნამდვილად არაფერი არ არის საშიში, მაგრამ ხალხი არ დადის საერთოდ არავინ. ზაფხულში 2-3 თვის განმავლობაში ჩამოდიან მხოლოდ უცხოელები. ქართველებისთვის არის რატომღაც საშიში რეგიონი, სწორედ ამიტომ გადავწყვიტე, როდესაც დაუბრუნდი პანკისის ხეობიდან, გადავწყვიტე, რომ შემიქნა რაიმე ლოკაცია ისეთი, სადაც შევძლებდი, რომ ჩამოყვანა პირველ რიგში ჩემი მეგობრები, ჩემი ახლობლები, გამეცნო მათთვის პანკისის ხეობა. მე პირადად ძალიან მომეწონა, არ ველოდი თუ ასეთი ლამაზი იქნებოდა, ეს არის კახეთში და მიჩვეულია უფრო მაღალმთიან რეგიონებს, სვანეთში, ყაზბეგში, ბაჭაში დავდივარ და არ მეგონა თუ კახეთში ასეთი ლამაზი ხეობა იქნებოდა ამ ხელა მთებით. ულამაზესი ბუნებაა, მართლა ძალიან კარგი მარშრუტებია თვითონ პანკისში, საიდან შეგვიძლია გადავიდე თუშეთში, ხევსურეთში, უკანაფშავში და ვიფიქრე რატომ არ უნდა ნახონ ესენი სხვა მოლაშქრებმა, სხვა მოგზაურებმაც და ამიტომ როდესაც გამიჩნდა ეს იდეა, პირველ რიგში გავუზიარე ჩემს ქისტ მეგობარს,
Manas მხარი დამიჭირა და თქვა რომ მადი გავაკეთეთ რატომაც არა ჩამოვიდნენ და გაიცნო ჩვენ თავი. გაკეთდა. მე დარწმუნებული ვარ რომ გათვლა არ ქონდათ გაკეთებული თქვენ და თქვენს მეგობარს მხოლოდ უცხოელებზე, ანუ იყო საუბარი ადგილობრივ ტურისტებზე, ადგილობრივ მომნახველებზე, საქართველოს მოქალაქეებზე ყველაზე მეტად ალბათ, ხო? იმუშავა? იმუშავა სხვათა შორის კი არ ველოდით უფრო კარგი შედეგი ქონდა, გაცილებით მეტი ქართველი ჩამოვიდა ვიდრე უცხოელი და ძალიან გვხაროდა თითოეული ერთი ქართველი ჩამოსვლა გაცილებით მეტად გვხაროდა ვიდრე მთლიანად უცხოელები ჯგუფი. როდესაც მათთან აქვს კომუნიკაცია, რა ხდება ამ დროს გადამწყვეტი? როცა შიშზე და სტერეოტიპზე საუბრობთ, აქ ჩნდება მეორე კითხვაც. იქნება იყო სწორედ ის, რომ უბრალოდ არ არსებობდა არც ტური, არც თქვა რაიმე სახის საინფორმაციო უზრუნველყოფა იმას დაკავშირებით, რომ ამის ნახვა შეუძლიათ, ეს შესაძლებლობა არსებობს? არიცნობენ. ინფორმაციის ნაკლები. არიცნობენ. არიცნობენ, ეს დაახლოებით აისეა რა, რა გითხრათ? ხინკალი ან ჯონჯოლი რო არ გიყვარს, იმიტომ რომ გასინჯულიც არ არის. დაახლოებით უკაცრავად ესეთი დილადრიანი კულინარული შედარების, მაგრამ მე მგონი გავს ძალიან, ხო? დაახლოებით ეს იყო. კი ბატონო, საერთოდ არიცნობს ხალხი და არ აქვს ინფორმაცია ზოგს პანკის ხეობა გონია სადღაც საზღვართან, რომელიც არის ძალიან საშიში. არც მარშრუტები დევს არსად. ანგლისის ხეობის მასშტაბები პრინციპში ჯერჯერობით არც არის მოკლევა ჩატარდა ახლა გასულ ზაფხულს და მომავალი წლიდან უკვე დაიწყება მარკირება. საერთაშორისო რუკებზეც გამოჩნდება ოგა პანკისის მასშტაბები და სწორედ ეს ინფორმაციის ნაკლებობას განაპირობებს, ასე ვთქვათ, და ამიტომ ვცდილობ რომ მეტი ინფორმაცია მივაწოდო ქართულ საზოგადოებას. კემპინგი არის პირველი ნაბიჯი, რაც გავაკეთეთ. უდიდესი პოტენციალია ხეობაში და მინდა რომ მეტი რაიმე შემოვიფიქროთ, კიდევ მეტი შევთავაზოთ და მეტად დავაინტერესოთ. როგორც უკვე ბიზნესში ძალიან აქტიურად ჩართულს ადამიანმა, რომელმაც ერთ რეგიონთან დაკავშირებული ფობია და სტერეოტიპი აქციე უპირატესობად ბიზნეს თვალსაზრისით. ეს არის ალბათ მთავარი ცალსახა შესაძლებელი პანკისი კემპინგთან დაკავშირებით. ალბათ ძალიან ბევრი საზრუნი იქნება ადგილზე ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით. რა დაგვდა, მანო, შეფასები თვალსაზრისით და ეს რომ გავაკეთოთ და პირველი შეფასება რა არის? რა არის ის აუცილებლად და ძალიან სწრაფად გასაკეთებელი, რაც არ მოითხოვს ეს თქო ძალიან დიდ დანახარჯებს, მაგრამ მინიმალურად აუცილებელია, რომ ტურისტული და ვიზიტორების ნაკადები პანკისისკენ გადამისამართდეს. კი, ეს აუცილებელია, ამაზე ტურიზმის სააგენტომ იმუშავოს, რომ მეტი ინფორმაცია გავრცელდეს ხალხში. თითქმის არაფერი არ არის. როგორც გითხარით, არც მარშრუტებია მოკლეული, არც ინფრასტრუქტურა არ არის განვითარებული. ჩვენ როდესაც დავიწყეთ კემპინგის გაკეთება, შევარჩიეთ მიწა, მქონდა მხოლოდ ცარიელი მიწა და დავიწყეთ შემდეგ უკვე ყველაფერზე ზრუნვა. მოხდა საბედნიეროდ ისე, რომ მოვიპოვეთ USAID-ის გრანტი და ამ გრანტით შევიძინეთ ინვენტარი, ის ინვენტარი, რაც ჩვენთვის კემპინგისთვის იყო საჭირო, კარვები, საძილეტომრები, პარალონები. თუმცა ეს არის საწყისი ეტაპი. მომავალ წლისთვის გაცილებით მეტი გჭირდება, მაგალითად აუცილებლობა მოიტანა, საჭირო გახდა რომ დავიმატოთ ცხენები, გვინდა რომ შევიძინოთ სამთავველოსიპეტები, გვინდა რომ შევიძინოთ და რამდენი სტუმრის წაყვანა შეგეძლიათ? ერთდროულად შეგვიძლია 45 ადამიანის მიღება მარსებული ინფრასტრუქტურით. ძალიან საინტერესო იქნება დაძნობრო, რომ არ ველოდი ამხელა ერთ ხელსახებას. ბიზნესამდე როგორ მიხვედით და რა ტიპის ბიზნესი არის თქვენთვის? იდეა რომ მნიშვნელოვანია და ძალიან საინტერესოა, გასაგებია, მაგრამ ბიზნესად როგორ აქციეთ და რაში მდგომარეობს ამ შემთხვევაში ბიზნეს სქემა? და საკმაოდ სარისკო იყო, თავიდანვე ფიქრობდი რომ ცხრალი კემპინგი ძალიან ჩაოლებრივი ამბავია, გააკეთა თქვა სვანეთში, ყაზბეგში ხალხი ჩამოვა ჩაოლებრივ, მაგრამ ძალიან სარისკო იყო ეს პანკისში ორჯერ და სამჯერ მეტი ძალისხმევა გჭირდება რომ ადამიანი დაინტერესდო და ჩამოიყვანო პანკისის ხეობაში. პირველ რიგში რითიც კონკურენტ უნარიანი უნდა რომ ვიყოთ არის დაბალი ფასები. არის თითქმის არავის არ გამოთქვამს წინა პრობლემ პირიქი, ძალიან მოწონთ ჩვენი ფასები, იმენად მისაგავდი, აღარ ანაირი პრეტენზია არ ქონიათ. 10 ლარი ღირს ჩვენთან გამისთევა, ამ ფასში შედის კარავსაც ვუთმობთ, საძილეტომარესაც ვაძლევთ, პარალონსაც ვაძლევთ. ცხენების გაქირავებაც გაცილებით იაფია ვიდრე სხვა მთიან რეგიონებში. ველოსიპედების დაქირავებაც, ბაღშამის აუზმა სადილი აბსოლუტურად ყველაფერს ვაკეთებთ ქართული და ქისტორის სამზარეულოს კერძებით და არის მისაღებ ფასებში და სწორედ ამიტომ ვცდილობთ, ამით ვცდილობთ რომ მივიზიდოთ ხალხი დაბალი ფასები. მანო, ტიბისის ბიზნეს დაჯილდოება. ხაქამდე როგორ მივიდნენ? ხო, აი ეგ მაინტერესებს რომ თქვენი პოვეთ ისინი, მათ გაგიწიეს რეკომენდაცია და აქვეთ ხო უნდა მაქვს რომ
ხენი გამარჯვების შემთხვევაში, რასაც გული და სული გისურვებთ. დაჯილდოების რომელ რესურს აირჩევთ საიმისოთ, რომ პანკისი კემპინგის ან თქვენი სხვა ბიზნესის მხარდასაჭერად გამოიყენოთ? TBC ბანკის ბიზნეს დაჯილდოება მე თვითონ ვიპოვე, აღმოვაჩინე ინტერნეტში, დავრეგისტრირდი როგორც ქალი მეწარმე. დიახ. გადავედი, უკვე ფინალში ვარ და გამარჯვების შემთხვევაში, რადგან სტარტაპი ვარ, ამიტომ ციფრულ სტრატეგიას ავირჩევ, საჭიროა ჯერჯერობით ჩვენთვის რომ მე ცნობადობა მოვიპოვოთ და ამიტომ პირველ პრიზზე შევარჩიარე ვარჩევანს. მანო, წარმატებები. და ყოველთვის გქონდეთ BMG-ს იმედი. მანო ქავთარაძეს და პანკისი კემპინგს უსურვებ წარმატებებს TBC ბანკის ბიზნეს დაჯილდოებაზე, რომელიც მაგრად არის ამოქოქილი და აგერა არაჩვეულებრივ ახალ მეწარმეებსაც გვაცნობს და მადლობა მანო ქავთარაძეს პანკისი კემპინგის მართველ პარტნიორს და დამფუძნებელს მობრძანებისთვის.